ბატონებო და ქალბატონებო, საოცარი ეთერი გვაქვს დღეს და რატომ მე გეტყვით? მე ყოველთვის ესეთი ძალიან ნერვიულობ ხოლმე და ზუსტად დღეს 1 საათნახევრის უკან მოვედი, გადავიკითხე რაც კი შეიძლებოდა დისკის ყდაზე მენახა, რაც კი შეიძლება ინტერნეტში მენახა და ეხლაც ძნელად გამომდის საუბარი და რატომ? იმიტომ რომ 50 წლიანი სტაჟის მქონე, ესე ვიტყვი, კოლექტივი ყავს სტუმრად ადამიანები, რომლებმაც მართლა უზარმაზარი ისტორია შექმნეს და მათ ნაკვალევზე დღევანდელი შოუ ბიზნესის, ქალაქური სიმღერის, პოპ მუსიკის თუ სხვადასხვა ჟანრის მუსიკალური ნაწარმოებები, შეიძლება ითქვას, რომ მათ ნაკვალევზე მოდის ბატონებო და ქალბატონებო, დიდი პატივისცემი და დიდი სიყვარულით მინდა წარგედგინოთ კვარტეტი თბილისი, რომელიც უკვე 50 წელიწადია ახარებს ჩვენს გულებს. როგორ ახართ, ჩემო ძვირფასებო? კარგად ვარ, კარგად. ახლოს ბატონო რეზო, აი ეს ტექნიკური ამბები. პირველში დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, რომ დაგვაპირდით, გაგახსენდით, მოგვიყვანეთ და რა ვიცი, უფრო საშუალება გვექნება ჩვენს მოყვეთ რაღაც რაღაცეები, ჩვენი ამბები, ძველი ძველი ამბები უფრო რა. კეთილი და პატიოსანი, მე აი გულდასმით ამოვიკითხე თქვენი ამონარიდი ბატონო ჩემო და ესე იგი ეზო სპორტიდან სახლში ასული ხელოვნებას ასე მოწყურებული ორი ადამიანი და შემდეგ უკვე 50 წლიანი ისტორია, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი ბატონო ეზო ბრძანეთ? აბა მაგ პრინციპში რაც მიწერია, ეს აბსოლუტურად ყველაფერი ზუსტია, არაერთი პატარა შელამაზება არ მაქვს. რა მიწერია? რა მიწერია და ერთ-ერთი მოკლედ ფეხბურთის თამაშის შემდეგ ჩვენ მეგობრთან ავედით სახლში. დაგვა პატარა 18-19 წლის ბიჭები ვიყავით და უკვე ესე მუსიკალური განათლება არც ეს არ ქონდა, ნულოვანი ქონდა, მაგრამ მე და ჩემ ახტევ მეგობარს ვაციკას ვეძახდით, მოგვიდა ვაციკას დაუძახემ თეთრობა, ვაციკას ისე ვახტანგრევია გახდა და ავედით და უკვე სამხმავნებაში ვერ ყვეოდით. შევგეძლო რომ სამხმაში გვემღერა თავის ბანით პატარ-პატარა ისე. მე დიდი არა მუსიკალური განათლება ბატონო. მაგრამ დაგვაინტერესა რა იყო კაცო ეს კვარტეტში სიმღერა მაშინ. ნუ ეხა ორერა ძალიან ფორმაში რო იყო ეს პერიოდია, ნუ ივერია უკან მოდიოდა დიელო და ხო, გაია ეს აზერბაიჯანული ფანტასტიკური კვარტეტი და დაგვაინტერესა როგორ არის კვარტეტის სიმღერა. რაღაცა ბრაგაბურგი რო დაიწყეთ, უცებ რაღაცა მუღამს მიხვით რო. აი, ოთხმოვანებაა ეს რა. სასეკუნდა. და რა დავშევდა? ავარჩიეთ, ხო, გოგი საბაძის თუ გახსოვს ჩემი თბილისისა. როგორ არის? ეგ სიმღერა და პატარძალივით. მიიყვევით მოკლედ და დავშალეთ სულ ოთხმაში რა. ვა, რა მაგარია. ხო და ეხა სიმღერა ხო გვინდა ორნი ვართ. საბენდეროთ ხა ირაკლე, ირაკოშა რო ირაკოშას ვეძახდით ხა ირაკლის და ჩვენი მეზობელი იყო გვერდზე სადაბაჟოში ცხოვრობდა. აი ბატონი ირაკლი. ბატონი ირაკლი და უთხარით ამას. გვინდა კიდე მეორე ხმა დაგვჭირდა და იგივე ბიტლიკა იყოთ, ბიტლიკა ჩვენი მეგობარი. ეთყობა ბიტლები ევასებოდა. იმას ევასებოდა მაგრამ. გივი კაპანაძე ეს ირაკლი ნიკოლაიშვილი გახდა და შევიკრიბეთ მოკლედ და დავიწყეთ ამის რაღაცა გარჩევა და გამოგვივიდა თითქოს რაღაცა რა. რო გამოგვივიდა ეხა ხო ის მადა ჯამაში მოდისო და რა დავწყვეტოთ რომ მოგვე ტელევიზიაში მივსულიყავით პატარა ბიჭები ვართ გერეგონით 18-19 წლის და ნუ გვემღერა ერთ-ერთი ჩვენი აი ვაციკას დამუშაობდა ტელევიზიაში და ერთი ტელევიზია იყო მაშინ ახლა ტელევიზია იყო ახლა მიაქვს ყველაფერი ტელევიზია მოყე რომელ ტელევიზია მივედით ამ ტელევიზიაში და მისი მეგობარი იყო ირაკლი გიგაური ეგეთი კომპოზიტორი იყო ნოდარ გიგაურის ძმა კომპოზიტორი რომელიც ხმის რეჟისტორად მუშაობდა მას მოგვიშვენა ამ ირაკლიმ და კარგია ვითხა რაღაცა და მე მოგიტანთ შენ სიმღერებსო ხო და ნუ აბავი იმღეროთო და მოგვიტანა ორი სიმღერა, ერთი ესეთი იყო მოდი დამხატე, რომელიც აკაპელა იყო და რაღაც უთულესი სამღერი იყო გერია. იმიცის, კიდევაც დავიხოცეთ იმის. აა, ჩანაწერი, მაგრამ იმიტომ არ შევიტანეთ დისკში, რომ ნუ აი ძალიან საცოდაობა. ქალბატონი იმას ოხაძე, ბატონებო და ქალბატონებო, როგორც ყოველთვის მოწინავე პოზიციაზე დგას. მე რობით უთხარი რა ჩვენს მაყურებელს ამ სცენას, მე აქ რატო ვარ? მეც ვიყავი რაღაც პერიოდი კვარტეტ თბილისის სოლისტი და ძალიან ბედნიერი პერიოდი იყო ის ჩემთვის, ძირფასო მეგობრებო. ძალიან მალე 79-ში შეიქმნა ეს კოლექტივი ვი ბოდიში შეიძლება კიაში გაწვეთია ჩავერთე და 72-ში მე გავხდი უკვე მისი სოლისტი და კაი 8 წელი არა 7-8 წელი მოვიარე სოფლიო ნახევარი ნამდვილად და ძალიან ბევრი კარგი კონცერტი გავმართეთ ფესტივალებში მივიღეთ მონაწილეობა კონკურსებშიც კი მივიღეთ მონაწილეობა რაღაცები გამიმარჯვეთ კიდე რაღაც კარგი კოლექტივი იყო სამ ბიჭი და მე
ეს იყო უბედნიერესი წლები, ეს 72-ში გავხდი მე ამ კვარტეტის სოლისტი, 75-ში შევოღდით მე და რეზო, და 54 წელია უკვე ასე უძლებდა ვარ. ისე დავასწარით, ორი სიტყვა და ის მიძლებს. ყველაზე მაგარია ამ დროს, ბატონ რეზოს სახე. მსხვილი ხედი ამ დროს. იდეკაი რომ მიყურებ ნახავი. ამ შემთხვევაში, ხო და? აი ასე მას მე ესე მღერი, რომ ნახავ გასახში მღერი, დიდი ხანია. ასე რომ ეს ძალიან მიხარია რომ ეს მოვაბით თავი და უბრალოდ ეს რეზოს იდეა იყო და რა წააწერა ხო იცი ლაში კვა გაწერია მეგობრებისთვის შვილებისთვის ეს რა თქონდა კომერციული არ არის არ გაიყიდება ჩვენ გირიგებთ მეგობრებს საერთოდ ყველაფერი იწყება მეგობრებიდან შვილებიდან და შვილიშვილებიდან მე მანდენ თავდება რა არა არა სამშობლოც ეგ არის სიყვარულის და ეგ არის მასია განსხეულება ყველა დიდი ემოციის მე სიმღერაზე ვაბობ ლოკალურად არის აგერ გაგრძელება ჩვენთან არის ბატონო ხო და მე მგონი ახაც რაღაცა ეჭვიანობის მომენტი იყო რომ შენ რა რაღაცები კაცო იქ ვარსკვლავი დატოვეო, ვარსკვლავის კონცერტი, ამდენი კონცერტები და ჩვენც რაღაცა ვიდეო. ამ სიბერეში მოიფიქრა და მართლაც შესანიშნავია ესეთი დისკი ჩავწერეთ, რომ ძალიან ბედნიერი. როგორც ვთქვა, რეზო პირველი სიმღერები იყო ირაკლი გიგაურის მოდი დამხატე და მე ვარ თამადა. რომელსაც აი ზუსტად ამ სიმღერაზე მინდოდა ეხლა მეთქვა. ამ სიმღერამდე ეს იყო ერთ-ერთი მათი უკვე ასე ვთქვათ ხელწერის გამომხატველი ძალიან კარგი. ეს გახსნათ რეზო ამაში ყველი სტილექსია, კარგი ლექსია ძალიან და ამაზე მოგვიტანა ნოდარმა ეს სიმღერა და ნოდარმა რეაქტივის კონებულმა და მოგვეწონა ძალიან ჩავწერე და სულაშერის უცებ გახდა ეს სიმღერა პოპულარული ესეთი სუფრული სიმღერაა და ძალიან მოწონდათ რა და ნუ ამის მერე უკვე წავიწყო სამბები იმაზეც გადავიდეთ თუ ჯერ მოვისმენთ ამ სიმღერას მოდი ბარემ ხო მაგის აი ბაქამდე მინდოდა მისვლა იმიტომ რომ მე თქვენს ხელს ამონარიჩი რომ წავიკითხე ეს ამბავი ეგრევე სიმღერა მოამზადე ეგრევე მივედი ლოგიკურ ფინიშამდე რასაც პირველი სიმღერის ამხელა პოპულარობა ქვია მოდი დამხადე უკაცრავად მოდი დამხადე ბათუმი ასევე ირაკის პირველი სიმღერა რომელიც აქ პირველი ჩანაწერით შევიდა მაგრამ ნუ რა თქმა უნდა პოპულარობა არა არა ჯერ მე რე თამადა 73 ჯა ახალი გაცნობ ჯერ არ ვიყავი რეზოს მეუღლე და ეს იგი რაღაც 22 სიმღერა მეგოი 18 ჯევალის იყო დაახლოებით მე რე იყო ფანტასტიკური კონცერტი კიდევ 78 წელს უკვე მე კონცერტორი სტუდენტი ვიყავი მე და რეზო ძოქმარიშვილი ყავდა უკვე და ნუ ცნობილი მოვლენები ქართული ენის და ოენაბჩემო დაიწერა მაშინ ორი დღით ადრე ვიდრე 14 აპრილი იყო კონცერტი ქონდა ჩვენ 11 აპრილს ეს ფანტასტიკური ამბავი იყო ეხა დრო რო ქონდეს ოენაბჩემოსაც ვიმღერებდით არის ისიც ამ დისკზე მაგრამ სამწუხარო დრო ცოტა გვაქვს და ეს ახსოვ ძალიან ბევრ ჩვენს მსმენელს ხმაკატამონთან ირაკლი აბაშიძის ცოლად შედევრ ლექსზე დაწერა ჯემალმა ეს სიმღერა და მაშინ ძალიან არეულობა იყო გახსო შენ არ გახსოს მაგრამ 72 წელს 78 წელში ხო 78 ქართული ენის ამბები რო იყო ხო ხო ეს მე მახსოვს ხო ნუ ეგ მოყოლით გახსოს მოყოლით მახსოვს და წაკითხული მაქვს ძალიან ბევრი რომ როცა მთელი ქართველი ერი ერთად ფერზე დადგა ეს პირველი მე მგონი აი ეს ერთად დადგომა რა იცი ხო კონსერტორი სტუდენტი ვიყავ ლაშკო და კონსერტორი არ იყო ხო ძალიან აქტიური ასე შემთხვევებში ესეთი სტუდენტი ჩვენ ცხოვრება გქონდა უნივერსიტეტს არ გავდივარ მე მახსოვს წერდნენ ბოდიში სიტყვა შეგაწყვეტია წერდნენ რომ მოსკოვიდან მაღალჩინოსანი ჩამოვიდა იმის გამო რომ ხალხს მიმართა რომ დაიცავთ ქართული ენაო. იყო ესეთი რაღაცა. აი, რა ვიცი, კულუარებში იყო. ვინ ჩამოვიდა? თუმცა აქ მაშინ შევარნაძემ ძალიან ბევრი გააკეთა. ო აი, მაგის თქმა მინდოდა ეხლა მე სახელი და გვარის გაჟღერება ჩემგან არ იყო ლოს. ეს ფაქტია აბსოლუტური და ჩვენა იგდგომამაც რაღაცა გააკეთა. კონსერვატორიაც კი მე მინდა ეს თქვა. ყველანი ვიდეკეთ რუსთავაზე და დარჩა ჩვენ სახელმწიფო და ერთადერთ ენად ჩვენი საყვარელი ქართული. ხოდა ეს ის პერიოდი იყო ზუსტად. ახლა გამიგითხე რა რას გწერენ ჩვენი მაყურებლები და მსმენელები. აი ზუსტად მაგის თქმა მინდოდა ახლა. ჩვენ გაცნობა მეხვეწები. ხო, არა, ისიც რა. ჩვენთან პირველადი ნახვები მაქსიმუმი ადის ხოლმე აი როგორც კი ლაივში ვართ, ხო? ლაივს დიდი ხანი არ უყურებენ ხოლმე სოციალურ ქსელში. უყურებენ მაქსიმუმ 1 წუთი, 2 წუთი და მე გადადიან, რომ საინტერესოა თუ არა და ასე შემდეგ. მაგრამ აქ საკმაოდ ბევრი ადამიანი რეგულარულად გიყურებს ახლა აი შეხედეთ ესეთი ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად გვწერენ გენაცვალეთო ჩემი ახალგაზრდობის დროინდელი სიმღერებიაო შემდეგ გეხუტებით გულში გული გაგვითბაეთ მადლობთ ყველაფრისთვის მაგარია თქვენი ერთად ყოფნა მახსოვ ხართო აი ხალხი გწერთ მახსოვ ხართო აი ხო და ვინ მე იყვის კიდე
მოვიდე რომ არაო როგორ არა აგერ კაპიტანი ერნა ციფურია შემოგიერთა ძალიან საყვარლები ხართო ძალიან მიყვარხართ და ამ შემდეგ და ამ შემდეგ და ისე რამდენი ადამიანი გიყურებს ძალიან ძალიან ბევრი ჩემო ძვირფასებო და ამას მე ძალიან უფრო მეტი რეზონანსი ექნება აუცილებლად ეხლა მე მინდა შემდეგ ლაივზე გადავიდე რომელიც თქვენ ესე გულით და სულით მომზადებული გაქვთ და პირველი ლაივის არ იყოს ზუსტად ვიცი რომ ეს სიმღერა უფრო მაგარი იქნება ვიდრე პირველი თუ შევძელი კი ბანი მოგეხმარებული ბანი რომ ბანი არა გაქვთ თქვენ ბანი ეს სრული შედევრი სიმღერა რომელიც ყავს ყველაფერს ვარ იმღერებ მართლა და შევერც შევბედეთ ასე ყველაფერს ამ დისკზე მაგრამ ჩვენ კიდე ჩავწერ დისკებს ხო ნამდვილად სამაფკას შევარ და იქო კაცი რა გააჩინე